Ნიკო გიშმით? ნიკოლოზ მომხმარებელი ყავს და გადმოგიფთო, კაი? კი ბატონო. გამარჯობათ. ალო, გამარჯობათ. ესე იგი, რა უნდა გითხოთ, ანუ ჩემ მეუღლემ თქვენთან შეძნა iPhone-ი და ანუ მე მგონი ჩემი ფლაიდი შეიყვანა თავის iPhone-ში და ანუ მაგის მესეჯები მომდის მე და ანუ რა გამოდის, ჩემი მესეჯებიც მიუვა ჩემს მეუღლეს? კი, ანალოგიურად იქნება ზუსტად თქვენი მესეჯები მასთან მიუვა, ამიტომ რომელიმე ტელეფონზე მე დამერხა. აი, მე რა უნდა გავაკეთო? აი, კლაუდი უნდა გავუთიშოთ ან მის ტელეფონში ან თქვენ ტელეფონში? აი, მე და აუცილებლად მივიტო და ვაიმე დამერხა. კი, თუ ანუ Wi-Fi ზონასთან იყოფებოდი თქვენ როგორც იმის მოდიო და ანალოგიურად მივიდო და თქვენც იმასთან. აი, მე და აი თქვენ არ მოვიდეთ დამეხმარებით ახლა? კი, შეგიძლია მოიტანოთ ჩვენს ნებისმიერ ფილიალში ნებისმიერ პროგრამისთან და იქაუდ გაგიჩვენეთ უპარალელურად. კარგი, მადლობა. არა.